და მეც გამახსენდა ერთი ამ თემაზე გამახსენდა რა. დანეთ. ქორწილში არის მაყარი ჩასული და დიდი ქორწილი აქვს და მოკლედ ისე მოხდა რომ თბილისიდან არიან წამოსულები და დასავლეთში ქორწილია და იმ საღამოს ვეღარ დაბრუნდნენ უკან და დიდი ეგ მაგარია. სახლში გაშალეს დიდი ის, რა ქვია ესე დაბლა რო საღებ დაბლა ყველა ეს ერთად ადრე რო იყო ხოლმე. ხო რა. ეხა ცოლ-ქმარი წევს ერთად რა და ესე მოუწიათ წოლა ერთად იქ და იო, მოუნდებათ ეხა რაღაცა ერთმანეთს შახუტება, სიყვარული, ამბავი რაღაცა და ამდენ ხალხს. როგორ უნდა ქნან ეხა ამდენი ხალხია, ასეთი ამბავია, ისეთი სიტუაციაა და მე ვიციო იტყვის ეს ქმარიო ეხაო ჩუმად ეუბნები. მე ვიციო როგორც უნდა მოვაგვაროთო ეს ამბავი, გავიგოთო უცებ ძინავს თუ არა ხალხს, ა? კბილი მტკივა კბილიო და ვინმე წამალი ხო არ გაქვს, წამალიო კაცო, კბილი მტკივაო და ხმას არავინ არ ამოიღებს და დაცხებენ ცოტა ხანში რა, ძინავთ და წავიდა დაცხებენ და მეორე დღეს ახლა ყველა გაიღვიძებს და ერთი იტყვის ერთს ძინავს რა, ძალიან დიდი ხანი ძინავს რა და აღვიძებენ რა მოგივიდავშე კაცო და აუ კვდებიო ნაბახუსებზეო ვარო, პახმელიაო, ისაო, ესაო, აი თავი მისკდებაო რა და მერეო შეკაი კაცო, გეთქვაო კაცო, რა პრობლემა იყო, თავი თუ გისკდებოდაო, ამ ხელო ოჯახი წამალი დამელიაო. რას ლაპარაკობ ვეღაცას, კბილიანს ტკივდაო, წამოიყვირაო და მთელი ღამე ტუხო და დექ არის ასწაული ადამიანი, თვითონ რო იცინის მაგრა და ტუს ხო დაადებთ უმე. არ დავადებთ ეხა ტუს. აი,